რა არის ბროლი? დღეს მოვიტანეთ თვალის მულაჟი. ეს გახლავთ ბროლი. ბროლი მოთავსებულია გამჭვირვალე. გამჭვირვალე, ეს არის გამჭვირვალე თვალში არსებული ბუნებრივი ლინზა, რომლის ფუნქციაც არის გამოსახულების გატარება და სწორად ფოკუსირება ბადურა გარსზე. ეს შეგიძლიათ გამოიყენოთ ასეთ შემთხვევაში, თუ დაგჭირდებათ, შეგიძლიათ გვაჩვენოთ კიდეც? კი ბატონო. ჩვენ ბროლს ვერ ხედავთ, იმიტომ რომ შესაძლოა თვალს ვათვალიერებთ, საკუთარ თვალს. ჩვენ ბროლს ვერ აღვიქვამთ, ხომ ასეა, მაგრამ ბროლი უზარმაზარ სამსახურს გვიწევს. რა ფუნქციები არის დაკავშირებული? თქვენ ბზანეთ რომ შუქს ატარებს ის. ამას აკეთებს გამოსახულებას. გამოსახულებას ატარებს. გაივლის გამოსახულება რქოვანას, გაივლის ბროლს და ფოკუსირდება ბადურაზე. რის შემდგომაც მხედველობის ნერვის საშუალებით მეწოდება თავის ტვინში არსებულ მხედველობის ცენტრს გამოსახულება. თქვენ რამდენჯერმე ხაზგასმით ბრძანეთ, რომ ეს არის გამჭვირვალე ნაწილი და რომ მის გამჭვირვალობაზე არის დამოკიდებული რამდენად კარგად გაივლის ეს გამოსახულება გზას საბოლოო ჯამში, რომ აღმოჩნდეს ბადურაზე და ანუ ჩვენ რომ დავინახოთ, იმიტომ რომ მოხდეს მერე მხედველობის ანალიზატორში ეს ინფორმაცია. რა შეიძლება მოხდეს ისეთი, რომ ბროლმა დაკარგოს გამჭვირვალობა და აღარ იყოს ისეთი კამკამა და გამჭვირვალე, როგორც ვთქვათ აი ამ შემთხვევაში? კი ბატონო. ბროლი შედგება უმეტესად ცილებისაგან. ნივთიერება და ცვლის დარღვევები, როგორც არის გლიკოლიზის სიჩქარის შენელება, ოქსიგენაციის დარღვევა, იწვევენ ბროლში ცილის დენატურაციას. მოდით ეს ყველაფერი მარტივად ვთქვათ. ბროლში ხდება პატარ-პატარა შემოღრევების წარმოქმნა. და ამას ქვია კატარახტა. კატარახტა ეს გახლავთ ბროლის ნაწილობრივი ან სრული შემღრევა. გააჩნია კატარახტის ხარისხს. დიახ. კატარახტა იყოფა შეიძლება დავყოთ ეტიოლოგიურად და დავყოთ ანატომიურად. ანატომიურად ეს არის მდებარეობის მიხედვით, წინა კაფსულარული უკანა კაფსულარული ბირთვული, ეს მოსახლეობისთვის ნაკლებად საინტერესოა. ანუ სათხდება პროცესი. ეტიოლოგიის მიხედვით ბროლში ხდება უშუალოდ პროცესები, ანუ ბროლში ხდება უშუალოდ შემღრევები. ეტიოლოგიის მიხედვით ეს უმეტეს შემთხვევაში არის მოხუცებულობითი კატარახტა. ანუ ასაკთან არის ეს დაკავშირება. რა თქმა უნდა. თანდაყოლილი კატარახტა, ტრავმული კატარახტა, სხვადასხვა სისტემური დაავადების მიერ გამოწვეული, როგორც არის შაქრიანი დიაბეტი, რევმატოიდული ართრიტი და ასე შემდეგ.